მედია საშუალებებს ეცნობით და ენდობით თუ არა ზოგადად მედია საშუალებებს? პრესას კი ვენდობით. მედია, ტელევიზია, იმედის არხი. ძირითადად ვენდობი ისეთ მედია საშუალებებს, რომელსაც ხალხი უყურებს. ეს არის მეცხრე. მერე ძალიან მომწევს ის, რა ქვია, ობიექტივი, ძალიან კარგი გადაცემა. Ну, არის ისეთები, მაგრამ ბევრს არ ვენდობი, წე ერთჯერ უკვე საკმარისია. რაც მარო, და იგი რაღაც მომენტში გამოიჩინა, მაგრამ რუსთავიორს არ ვენდობი, ვირად. ვენდობი, ძულია, ძალიან კარგი, ძალიან კარგად ვენდობი. მე და ჩვენ მეც. იმედი უფრო ვაწყობს. და უფრო სამართლიანობა მიდის. ცნობით კი ვეცნობი, მაგრამ ვენდობით ახლა ნაკლებად. მაგრამ ცნობით რა, მე იმას ვფიქრი ვარ, რომ საერთოდ არ არის საშუალება იმისი, რომ ვიყიდო. იქნებ ძალიან ძვირია გაზეთების და ჟურნალების რო ვიყიდო, წიგნებს ავიდავანეო. 1000 არ არ ვარ მაგათთან ახსნა. ვიყიდო. რატო ვერ ვიყიდო? ვერ ვიყიდო. გაზეთებს ხოლო, ჟურნალს ვიყიდო ხოლო, ვერ ვიყიდო. ხედველობა არა მაქვს, თაი არ მაქვს. ვენდობი. სამეგრელოს გაზეთცენტობით, ანუ ამის თქვა გინდათ? როგორც დრომაგზე ტელევიზორს ვეცნობი ზეადა. უყურებ ახალ ამბებს და ქალაქში რა არის, რა არა და მედიაში ძალიან მომწონს დღევანდელი მუშაობა, მაგრამ ყავფილი ვარ. ყველაფერს ისე კი არის, ძველად რო იყო და წინათ რო იყო, ყველაფერს აშუქებენ, ყველაფერს ლაპარაკობენ და ეს ხალხს უნდა ხალხს უნდა ენდობოდეს, ამათ ენდობით ალბათ დღეს ისე ვარ უკვე ისეთ იმაში ვარ, ყველა რომ მაგათ მეტი არავიზე არინდობა დღეს და თუ კიდევ თქვიან და ესენი თქვიან ჟურნალისტები და ეს მედია ამბობს ყველა. ვერის პალიტრა როგორც მექნება საშუალებაზე ადგილობრივი პრესა. აი თუ ენდობი თუ არის ამბობს. კი რა თქმა უნდა. ყველა ენდობი. ამ პრესა ახლა თავისუფალი და გძნობ რომ სიმართლეს ერა და საინტერესოც არის რა თქმა უნდა. ენდობი ყველა. როგორი გითხრა რა ადამიანი ისე ეს საქმეა ცავა კარგი საქმეს გააკეთებს იმეს რუსთავი რა სუყურე ცნობით ვეცნობი როგორ არა შეძლებს დაგვარა როგორც მაგრამ ახლა მდობა რა ვიცი მოგი საკითხი უბრალოდ რა გააჩნია ცნობით ზოგადად ყოველას თითქმის რაც არის შეიძლება იყოს ჩვენ ძალიან დიდ პატივსაც ჩემდით. ძალიან მეცხრე ტალღას ჩვენ დავავალეთ. მთელი აი 18-20 მაღაზიის სახელით, რომ ამ ბაზრის დირექტორმა კორსანტია ნოდარიმ ჩაგვიკეტა ეს კარი. საპრაზნიკოდ, ესე იგი საღდგომო წინა პერიოდებში. ხალხი დაწამებული, მაშინ გეუბნები რომ ამას თავს მოამბავთ და მაშინ გვექნებათ თქვენ, ჩვენი ხალხის ძობას მაშინ დაიმსახურებთ. იმედის ტელევიზიას უფრო უყურებ, მაგრამ ზოგიერთი რამები გადაცემა როგორც ძველ მოქალაქეს არა უფრო მეტად იმედს მხოლოდ და მხოლოდ გავკრავ საშუალებას მხოლოდ ცინიზმის გამოსავლენად და ჩასატომათ როცა რუსთავი ორი საუბრობს ძალიან საზარელი ტელევიზიაა.